Yellowstone'ის ეროვნული პარკი უძველესია ამერიკის შეერთებულ შტატებში. 1804 წელს მისურის აუზის გამოსაკვლევად გაემგზავრა ექსპედიცია, რომლის ერთ-ერთი მონაწილე, ჯონ კოლტერი, დამოუკიდებლად იკვლევდა უცნობ ადგილებს და კლდოვანი მთების მიყრუებულ რაიონში, მდინარე იელოუსტონის ზემო წელში საოცარ სამყაროს წააწყდა. მის თვალწინ გადაიშალა მიწიდან ამომავალი წყლის ძლიერი ნაკადები, რომლებიც ხან აქ, ხან იქ ამოიტყორცნებოდა. ღრმა კანიონი, ჩანჩქერებით და ცისფერი ტბა, რომლის ზედაპირზე ხშირი ტყე იყო არეკლილი. დიდხანს არ იჯერებდნენ კოლტერის მონათხრობს, მაგრამ ამ ადგილებისადმი ინტერესი თანდათან გაიზარდა და 1869 წელს მოწყობილმა ექსპედიციამ დაადასტურა ამ ულამაზესი ადგილის არსებობა. 17 თვის შემდეგ კონგრესმა მიიღო გადაწყვეტილება შეექმნათ ქვეყნის ისტორიაში პირველი ეროვნული პარკი. ინდიელები ამ ადგილს ასე უწოდებენ: ყინულის, ცეცხლის, წყლის, ფიჭვის, ფისის და ტრიალა კვამლის ქვეყანა. პარკის მთელი ფართობის მიათედზე 10,000 ცხელი წყარო და რამდენიმე ასეული გეიზერია, მათ შორის მსოფლიოში უდიდესები. პარკის საოცრებაა დედამიწის გიგანტური გეიზერი ექსელსიორი, რომელიც 10 მეტრის დიამეტრის წყლის სვეტს ზოგჯერ 100 მეტრ სიმაღლემდე ტყორცნის. ექსელსიორი ციცაბო და კლდოვან ნაპირებიან ტბის ცენტრშია წარმოქმნილი. ტბის ცისფერი ზედაპირი განუწყვეტლივ ღელავს. ტბის თავზე თითქმის მუდმივად კიდია ორთქლის ღრუბელი. დროდადრო უეცრად ტბის ცენტრიდან ყურხმაურით აღიმართება წყლის სვეტი. გადის ზევით. ხმაური და გუგუნი ძლიერდება. შემდეგ ერთ წამში თითქოს ტბა მთლიანად ზევით ადის წყლის სვეტის სახით. ხმაური ავსებს მიდამოს, ფეხქვეშ მიწა ირყევა. მიწის სიღრმიდან კი ისმის აფეთქების ხმა, ქვები წყალთან ერთად მიქრის ზევით. ყველაფერი ერთმანეთში ირევა და შემდეგ თანდათან ყოველივე წყნარდება. გარკვეული დროის შემდეგ კი ეს ყველაფერი კვლავ მეორდება. პარკში ირგვლივ თავისებური გრუხუნით მიწიდან ხან აქ, ხან იქ ამოვარდება ორთქლი და მას მდუღარე წყლის სვეტი ამოყვება. აქვია ტალახის გეიზერი ლამაზი სახელით ყვავილების დიდი ქოთანი. ორთქლით დაფარული ოვალური ფორმის ფიალა, სადაც თეთრი და ვარდისფერი შეფერილობის თიხა თუხთუხებს და ბუშტებს ისვრის. ფერები კი ერთმანეთში არ იდევა. თავისებურად საინტერესოა გეიზერი წუთიერი კაცუნა, რომელიც ყოველ წამში ცისფერი წყლის სვეტს აფრქვევს. იელოუსტონის პარკში წყალი მოქანდაკის როლში გამოდის. გეიზერებიდან და ცხელი წყაროებიდან ამოტყორცნილი მარილი განსაკუთრებული სილამაზის ტერასებს, სხვადასხვა შეფერილობის უცნაური ფორმის ლარნაკებს და ფიალებს წარმოქმნის. კლდოვანი მთების მწვერვალები ყინულების სამეფოა. ქედის კალთები ხშირი მუქწიწვიანი ტყითაა დაფარული. არაჩვეულებრივად ლამაზია მდინარე იელოუსტონის ვულკანურ ქანებში ჩაჭრილი კანიონი. ტყუილად კი არ მიიღო თავისი სახელი ყვითელი ქვების ქვეყანა. კანიონის ციცაბო კედლები თითქმის მცენაროა და ნაცრისფერი, წითელი და ყვითელი შეფერილობის ქანებითაა აგებული. იელოუსტონის ეროვნულ პარკში ბევრი თვალწარმტაცი ტბაა, მაგრამ ეს ადგილები მსოფლიოში განთქმულია როგორც ზოოლოგიური ნაკრძალი. აქ ბინადრობს ძვირფასბეწვიანი ამერიკული წაულა და ამერიკული სიასამური. ერთ-ერთი დიდი მტაცებელი დათვი გრიზლი, თების ნამდვილი ბრძანებელი, გრაციოზული ანტილოპა ვოლოროგი, სიტყვასიტყვით წყვილრქიანი ანტილოპა, ციმბირის მარალის მონათესავე, ამერიკული ირემი ვაპიტი. მაღალმთებში კი ხვდება მთის თხა და ცხვარი. პარკში იცავენ ამერიკულ ბიზონ ბუფალოს. აქვე ბინადრობს ფრინველთა 250 სახეობა. ცხოველები შეეჩვიუნენ პარკში ცხოვრებას. ზოგიერთი მათგანი ადამიანის ხელიდან საჭმელსაც კი ღებულობს. იელოუსტონის ეროვნული პარკი ქვეყნის ყველა კუთხიდან იზიდავს ტურისტებს.
ეს არის დასვენების შესანიშნავი ადგილი. ტურისტებისათვის იყიდება სამეცნიერო ლიტერატურა, ორგანიზებულია მუზეუმები, ტარდება ლექციები, აჩვენებენ კინოფილმებს.